მოგესალმებით ტეტრის ახალ ვიდეოში, სადაც ჩვენ შევეცდებით გამოვიცნოთ ვინ ვართ. შუბზე გვექნება კონკრეტული ადამიანის ფოტო დამაგრებული და კითხვის დასმის მეშვეობით შევეცდებით გავიგოთ ვისი ფოტოა ეს. კითხვაზე კის პასუხის შემთხვევაში მონაწილე აგრძელებს თამაშს. არას შემთხვევაში კი ტოვებს სვლას. წაგებული მოთამაშეები რაუნდის ბოლოს სვამენ ალკოჰოლს. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიყოფებით ლუპერს ბარში და დავიწყოთ თამაში. აი ეს უნდა გამოწიო შეგნიდან. ვაჩე. კაცი ვარ? არა, სიო. კაცი ვარ? კაცი ხარ. მომღერალი ვარ? არა. მოიცა, ეწა, ამდენი კითხვა შეიძლება ერთად? ნო, სანამ არას არ იტყვის იქამდე. არაზე всё, კაი, კაი. კაცი ვარ? დიახ. შოუ ბიზნესში ვარ? კი. ამერიკელი ვარ? კი. თეთრი ვარ? კი. ძალიან თეთრი. შავი ყოფილ ვარ? არა. ჯექსონი არ ხარ. მომინდომეს ეხა. კაცი ვარ? კი. კაცად გთვლიან ჯერჯერობით. მაგარი კაცური კაცი ხარ. ჯერჯერობით კაცად გთვლიან. ცუკერბერგი ვარ? რა ვარ? კი. მომღერალი ვარ? კი. ძველ დროში ხო არა? აუ, ე, ბიჭო, რა, ეს შენ რატო იცი? ძველ დროში კი. მერლინ მონრო მაშინ. აუ, კაი. ყვას გაუდე დუმებში რაც ვიცოდი. ცუკერბერგი არა, მაგრამ კაია. რატო გახდა ეს ასე საკითხავი ვერ მივხვდი. ნეგნებს გავშვიდით, რა ბატო. ანუ ჩვენ სვავთ? ვაუ, ეგრე გამოვიდა. რას დაგვისხავთ ბარმენ? სანამ დაგვისხავენ და ჩვენ წაგებული ბიჭები შევბერავთ და შევსვავთ რაბანას მიერ მოგებულ რაუნდში სასმის, რომელშიც ეჭვი შეიპარე. აქამდე ძალიან დიდი მადლობა ხალხო ამ გამოხმაურებისთვის, ამ სიყვარულისთვის, რაც თქვენ ჩვენ მოგვეცით. შევეცდებით, რომ არ გაგისრულოთ იმედები. აუ მე რო რამე არაყი მომიტანეთ თუ წავაგე რა. სოპლიცა. გაგიმარჯვოთ აბა ხალხო საზაფხულო, ხო? ახალ წელს, შობას, ყველაფერს ერთად, რა ვიცი, ჯანმრთელობა, ბედნიერება. მაგარი სასჯელი მოიფიქრეს, ისედაც ამას აკეთებენ ყველა დღე, რო რამე. ბიჭო, არა, მე უკვე რას ვა? მაჩვენი რას ვარჯიშობ. მაგარია. მე მინდა რომ სულ წავაგო. კარგია. იხდება რა. აჰა. წამე. გაგიგიდე, ჩაგიდე და შენ ჩამიდე. რა? ერთი წამი რა არის ეგეთი? შენი. რაბან, პირდაპირ გეტყვი შენ ხარ. რა, ესეც მე ვარ? ესეც მე ვარ? ეგ შენ ხარ. ეგ შენ ხარ ხო და? ეგ იმენა შენ ხარო რომ მეუნები უეჭველი მამაკაცი მგონია? კი, კი, მამაკაცი. კაი, მამაკაცი ვარ? კი. შოუ ბიზნესში ვარ? კი. შოუ ბიზნესშიც და. აი, მომღერალი ვარ? კი. თან, ალბათ, თან. რა მირეკლავს აქედან? და მე ხედავ შენ. შენ თავს გიყურ ძალიან სექსუალური ხარ ხო? ვაუ. მოიცა, ვარ ეგი დუნაშვილი. აი, ერწოთი. კაი, კაი. ოქროულობა მიყვარს? რა თქმა უნდა. გია ხო არ ვარ? არა. არა. ვახძლივს ჩემი. ქალი არ ხარ. არა. ამერიკელი ვარ? არა. არ ვარ? არა, არა. კაცი ვარ? კი, კი. არა, ვერ გეტყვი, ვერ გეტყვი, ვერ გეტყვი. რას ვერ მეტყვი, კაცი ვარ თუ არ ვარ? კაცად დაბადებული ხარ? არ ხარ, არ ხარ. არ ხარ. დღევანდელი მონაცემით არ ხარ. ჰომოსექსუალი ვარ. კი. ანუ ქალი ვარ ამჯერად, ამჟამად. მომღერალი ვარ? არა, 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 ძალიან შორს. კაი, უკვე მე მგონი მივხვდი. ვინ? და დავძაბო თუ თქვა პირდაპირ. მოდი ერთ კითხვასაც დავსვავ რა. თუ გია არა ვარ. გადაცემა ხო არ მაქვს რამე? არა. არა, გაცემა არა. ადამიანი ვარ? არა. საერთოდ არა. აბა, აბა, აბა. კაცი ვარ? კი. სახიობი ვარ? კი, კი. კი. კი, კი, კი. ც. ოღონდ სახიობი ც. ევროპელი ვარ? კი. თმა მაქვს? კი, საკაიფოდ. წვერი მაქვს? არა, და არც გქონია. ტრანსექსუალი ქალი ვარ ესე იგი თუ კაცი. სახიობი ვარ? არა. ვაიმე, ვიცი ვინც ვარ. ვიცი ვინც ვარ. ქართველი ვარ? არა. სახიობი ვარ? არა. არა. ჩემი მთავარი პროფესია. სიმღერა? არა. ქუთაისელი ვარ? აუ, ეგ არ ვიცი. მე არ ვიცი. ტიქტოკერი ვარ? არა. ეფა. აა, შენ მიგეგონა შენ შენ. ლავადე? ო, შავკანიანი ვარ? ვარ. კესაია? არა. კესაი რატომ? არა, ანუ შენ ხარ გავივლე რომ იუთუბერია და მაგ პოჩი. შოუ ბიზნესში ვარ. კი, აბა იმაში ხარ, რა ქვია. იმარა შენ მე მგონი ვაფშე სხვაგან ხარ ეხა რასაც გიტყვი. კი. წვერი მაქვს? კი. Instagram-ზე 20 მილიონზე მეტი ფოლოვერი. უეჭველი ეყოლება, ხო? კი, წესით კი. 30-ზე? აი ხა, აი 30-ზე არა მგონია ეხა. 20-ზე მეტი? არა. აღარ ყავს. აღარ ხო, გაუკლევა. ყავდა. რომელიმე ცნობილ ფილმში მითამაშია? ითამაში. ითამაში. არა, კაი. არა, არა, არ გითამაში. რომელიმე YouTube გადაცემაში ნამყოფია? ნუ YouTube-ზე დევს ამის მონაწილეობა. ცოცხალია? ცოცხალია ძალიან. კაჟა ახლა იწყებს ცხოვრებას. უცხოეთშია ამჯერად? არა. აქ არის? არა. აქ არის? მოხუცია? არა, მაგრამ მოხუცისკენ არის რა, შუახნის მამაკაცი. შავკანიანი. კი, სახიობიც არის. კი. ეგეც არის ოღონდ აი ძალიან მე აა, ანუ ნახე, ჩვენ- პროფესიით არის რა. ნუ ვიცოდე უგოჯველი. აუ, აი შან სინოლი არ ვიცოდი. ხო ჯავთელია. არა. არა. ნამდვილად არა. დრედები მქონია? არა. არა? აუ მე მე არ მინახავს. ქერა ვარ? არა. შეღებილი ქონდათ მამა. ქერად არ ქონია არა. ქერად იმენა მოქეროთ ქონდა. მადლობა რომ ურამა მოგცა კინკი. გამქინკე. მადლობა რომ სო გაუყარე. ვიცი მე უკვე ჩემი ვიცი. პატარა მინიშნებას მივცემ. ხო, პატარა ახალი გარდაქმნილი. ეხა უაიმე! აი, ერთი წამი მომისმინე, მაგას ჯერ ეგეთი. არა, TikTok-იც აქვს მაგას რო რამე. რომელი სახელი ვთქვა, ძველი თუ ახალი? ლორენა. ლორენ მასხოლეა. რონალდო ვარ ხო? კი. აი ეგრევე მიხვდა. აუ, მე ეს რანაირად ვარ? ამის დებილი დედა ისიმე. რატო ხო გიყვარს ვაზელინი შენ, მაგას ზეთი უყვარს. ბიჭო, ეს რა სურათია, ვინ არ მე მირებაო და იცავდა თქვენ აუ. დაიწყეთ ეგრევე რომ ხო გაგიმარჯვოთ ბიჭებო 200-ზე ასულიყავით მალე. ვაუ. ვაუ, იმენა ვაუ ხარ შენ. შენც ვაუ. ვაუზერი ხარ? მამაკაცი ვარ? მამაკაცი ხარ. ქართველი ვარ? არა. ქალი ვარ? არა. მე ვარ ქალი? შენც არ ხარ. კაცი ვარ? კაცი ვარ. აბა რა ბიჭო, მთელი ცხოვრება მაგაზე მიცხოვრია და მართლა შავკანიანი ვარ? სახიობი ვარ? ოსკარი მაქვს? არა. რა ოსკარი არა. ფერადკანიანი ვარ? ვა. პირდაპირ მიშო. შოუ ბიზნესში ვარ, ძალიან შავი ვარ. თუ არა. მულატკა. არა. თეთრი ვარ? კი. აა, ამერიკა. ნო. არა. No, ამერიკა, no. მომღერალი ვარ? არა. ყველაზე მეტად ეგ არ ხარ. ყველაზე მეტად ეგ არ ხარ. ამღერებ, ამღერებ. აა არა, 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 არ ბიჭო, ამღერებო, ეუბნება. ერთ-ერთ საუკეთესო მსახიობად ვითვლებოდი ოდესმე? არა, ჩემთვის არასდროს. ვიღაცის არა, იქნები ახლა ჩემი აზრით არც შენთვის არ იქნებოდა. არა. ობიექტურად გეუბნები რომ ბევრისთვის შეიძლება ხო, აუცილებლად იქნება. აი, ეგ დაგამბნოს და მიდი გაყევი. ადრე უფრო აქტიური ვიყავი როგორც ჩანს. კი. მღეროდი კიდევაც? კი. აი აქ უკვე რამოდენიმე ტიპთან მივედი უკვე ვინც შეიძლება იყოს. ჩემ მუსიკას მილიონზე მეტი ნახვა აქვს? წესით, კი. ექნება რა ვიცი. კი, კი. ბავშვი მუსიკას ხომ არ ვიცი. კი, როგორ არა. მასე დაიწყო შეჩერება. უილ სმიტია. ბიჭო, ეს მაგარი მინიშნებებს იძლევა. ამას ეუბნება შენთვის ცეკვავენო, ეგ იმენა ის არის. ხომ არა, ისა მაგარი უილ სმიტი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მსახიობი იყო. ხომ არა, შენი საყვარელი კი არის. ოსკარი მაინტერესებს ერთ. რატო ბაცი კაცე, რატო? რა უნდა მეთქვა, ვინ არის მეთქვა? და რომ კომენტატორი უნდა მეთქვა. სერიოზულ ფილმებში აქვს მიღებული მონაწილეობა. ოსკარი აქვს. აჰა, ერთი ოსკარი, თქვენ აქ ოსკარი ბიჭო. კინგ რიჩარდზე აქვს მიღებული. აი ამას ეხა ეგ რო არ ეთქვა, უილ სმიტამდე ვერ მივიდოდი. იმიტომ რომ არა აქო ისო და ვიცოდი რომ ქონდა ოსკარი. აი, შავ მომღერალ მსახიობებს გაუმარჯოს და ბენი. რაბანას. ბენი მეთქი. მაგას ცოლმა უქნა თორე თესი ტიპი იყო. ეს ყოფილა ბიჭო. რა ეგრეა ყველა მის საერთაშორისო ცნობილია, იმენა ცოლმა დაღუპა ეგ, დედას პიცა ვარ. და დაჟე ვიფიცები აგეთ დედა. უფ. შენ ბიჭო თავი დაანებე მინიშნებებს კიდე, გაიგე? აი. აი. გადაობა არა, მაგრამ რა ხდება? რა ბაკაზე. ესე რატო იცი? აუ მე უკვე შევტოვე აბა ხო და აბა ჩაიჯო არა. აუ შენ მაგრამ მევასწარ. შენ მაგრა გევასები მე? კაი ბიჭო. ხო არ ჩახდიდი ბარემ და გაუკეთებდი პატარა. მოგებულმა დაიწყოს ეგრე ხა. აუ იმე. შავკანიანი ვარ? ეი, აბა რა იქნები? აბა რა იქნები? მსახიობი გამოვიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსახიობი იყო, მომღერალიც გამოვიწყოთ. სპორტსმენი ვარ? ეს მაო, ანუ მაგრა იცის. არა, რა გინდა? ან ინტუიცია აქვს, ან თვალები აქვს, აი. არა, არა, არა. ფეხბურთს თამაშობ? არა. თამაშობდა. არა, თამაშობდა. მაგრამ არ ეცოდება შანსი არა, მოდი არა, დაი. მაგას არ გაყვე, მაგრამ თამაშობდა. კი არა, არ გეცოდება შანსი არა. კაცი ვარ? კაცი ხარ. სახიობი. მოიცე, კი. სახიობი. კი, სახიობი. სახიობი ც. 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 ც არის რა. ძალიან მე ასე. თავარი ის არა, არა, ჩათვალე, პროფესია. ხო, უკანა ფლანგზე წა. ვარ მაგას არ გავ. მაგე ამას გამოყენე. აი, კანიანი ვარ? კი, რა იქნები აბა? რა ჩაწერე? შავი კანიანი ცნობილი ისინი სელებრიტები. რეპერი ვარ? შენ რეპერი არ ხარ. არა. არა. ამასაც ევასება, ამასაც ევასება. ბიჭო, ზოგადად კაი ტიპია რა. ქართველი ვარ? აი, ყველაზე მეტად ეგ არა ხარ. აი, ყველაზე მეტად ეგ არა ხარ. ბიჭო, ვინაიდან ყველა სპორტსმენები ვართ, მეც მაგას გავყვები, სპორტსმენი ვარ. რა, ბიჭო. კალათბურთელი ვარ? კი. ჩემი ფორმა ნაიკია? კი. ბეჭედი 2-ზე მეტი მაქვს? ვიოჭვე. ლებრონი ვარ? ვინა, მოდი გეხოცები შენ დადე ეგ და ჩვენ ვითამაშოთ. ჯონსინა ვიყავი შეჭა. ჩემი მაინტერესებს ერთი წამი გავაგზავნოთ ხოლმე გეხოცები რა. მაგის მერე ხომ უღამია გაგზელება. ქართველია? არა. ესე იგი ამერიკელია. არა, არ არის, არ არის. ამერიკაში მოღვაწეობს. კი. მომღერალი. კი. ქალი არის? არა. კაცია, კაცი მომღერალი, პოპ მუსიკის იმაშია, პოპია, ხალია? კი. ადელია? არა. ბიჭიაო, ბიჭო, ადელი. ბიჭია? ბიჭიაო. ევროპიდან არის წარმოშობით? აზიიდან? აბა რა ჩრდილო ამერიკა? კანადა? ჯასტინ ბიბერი ვარ. ბეიბე, ბეიბე, ბეიბე. პოსტა შენ რატომ მოკვდი ეგრე სიცილი თავიდან ლებრონზე ვერ მივხვდი? ბიჭო, ორივესო ლებრონ ჯორდანი ყავდათ მაგაზე. ისე ჩაიჯო. ეს რა არის? ეს ღრენია? თხემლისა ხო? კი, ამონათებოდა უკვე, მაგრამ გაიგებით რომ უპერს ბარში ვარ. ბატონმა ოზი, მარი დაგვისხარო დაულიოთ. ყველას ვინც დაალაიქეს 50 ლარიანი ვაურჩევდი. ვაუ. არა, ოზის მე მაინდელი მოგცეს რომ 50 ლარი მოგცეთ. არა, ამჯერად რაბანას აქვს საშუალება და რა. ამჯერად რამანაკი ჩაგიცხავთ მიწერეთ. ამოიჭრება ეს. გადმოაფურთხა ამან ბიჭო. წარეა ბიჭო, მართლა? როგორც იქნა ეს არხი მე დამრჩა, აი ბიჭი ხარ, ეგრე უნდა. ეგრე უნდა. ნუ ფიქრობ რომ ცოდვების ამბავია, იცი საბოლოო ჯამში. ეს რა ბან, აი იმის გამო. კარგი ბიჭი ხარ. რას გავს შეხედე. დემონია იმენა, წლერ დემონი შეხედე. კიდე კაი არ წავაგე ბიჭო. მე შენი მაქვს. შენ ნახე? არა, არა. მე შენ შეხვდებ ამას. ო, შენც მაგარს გიდებ. ვა. ამას უყურეთ. ვაიმე დედა. თავის საქმის გოუთები, ყველა. კი. არ იცლე. კი. შენ გასაგუთები. ისა რა ქვია? ქართველი ვარ? კი. მომღერალი ვარ? არა, შეიძლება იყოს, მაგრამ არა. მღერია. ანუ მეთვლება ეს თუ არ მეთვლება? მე ადამიანი ვარ, ესე გაიცინეთ რა. ადამიანი ხარ აბა რა. ზოგისთვის ზოგისთვის შეიძლება. არა, მაგრამ ზოგადად ადამიანი ხარ, ადამიანი. ქართველი არ ვარ. ქართველი. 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 შოუ ბიზნესში ვარ. ძალიან არ ხარ იმენა, აი, ვაფშე. ქართველი ვარ. არა. ბიჭო, ოზი მომისმინა ერთ წამე. ეხა დანას ეძებდი რომ შეგერჭო თუ რას რა გინდოდა? აი ამას, აი. ბიზნესმენი ვარ? არ ვიცი. ეგ არ ვიცი მე ეს. არა. არა, იუთუბერი ვარ. მაგრამ შენ იუთუბერი ხარ? არა. არა. იუთუბერი მე ვარ. არა. აი, ამერიკაში მოღვაწეობ? მსახიობი ვარ? ვიყავი. ან ვიყავი და არ ხო, ხარ. ყოფილ ვარ. აი, მაშინ მე დავსვავ ეგრე. იუთუბერი ვარ მე? ქართველი იუთუბერი. კი ხარ რა. ვითვლები? ხარ. კი. გადაცემის სტილის იუთუბერი ვარ? კი, რავი. რა ვარ, ხანისი ხანასე რა. მოდი აქედანვე გამოვრიცხავ ერთ რაღაცას რა. პოდკასტები მაქვს? ახლა არა. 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 ახლა აღარ და მივხვდი უკვე შეჭი. რაბანა რომ მოიგეს გავაგრძელოთ, გეხვეწები რა. მომღერალი ვარ. აა ვინა ვარ. აი, მე არ ვიტყვი მაშინ. ამერიკელი ვარ. არა, მთავრობაში არ ვარ, ეგ დავსვიკითხვა და არ ვარ. ანუ. ჩიფსებს ვარეკლამებ? ვახტანგ ბოლოთაშვილი წესი და რიგი. ნამდვილად ვახტანგ. ეს ვინ ყოფილა ბიჭო ამ? ეს შემდეგ გადაცემა შეიძლება წამყვან. ძალიან დიდები ხართ რა. ძალიან დიდი ვარ. და მე ძალიან დიდი ვარ. ყველა დიდები. ევროპელი ვარ. ევროპელი, კი, ევროპელი ხარ, მაშასადამე, რატო არ ხარ? გავიკითხე. ო დადო რა ეგ ამ თავარი დაავტორია ბოლოს ისეთი რაღაც ნორმალები ვარ. ქართველი ვარ. პირდაპირ პოლიტიკოსი ვარ. მესამე ვარ. არა. მესამე ვარ რას ნიშნავს? ამ სააკაშვილი ვარ. ჩვენში ვინც აგებს სვავს ყველაზე შხამს. შტოს. ცოცხალია ეს კაცი? კი. რა მოკლავს კაცო? კი. მილიარდზე მეტი აქვს ქონება? კი, ნინა, კი. კარგი. წესით კი. უშვებს რამე თავის იმას? ელექტროებს? არა. პოლიტიკოსი ვარ. კი. იკითხე შენ. და ვარ. შუა ხნის არ ბებერი. პარტია მაქვს. არა. მოიცა, პარტია შენ იყავი. ეგეთი პასუხი. არა, არ გაქვს. მილიარდი არა აქვს? ვის ბიჭო? მილიარდი. არა, 650 მილიონია, ესე გეტყვი. აქტუალურია ეხა ამ მელოდია? არა. ვიზუალურად რო იმას ვქნა? რა ეს იქნება? ვი, ეგა? აი ეს არ ვიცი. არ ვიცი რა არის, შეიძლება არცა. პრეზიდენტი ვიყავი? არა. ახლოს ვარ? კი. ხო, ეგ არის, კაი, თქვენ ორში, მაგრამ მესის მეტი არა აქვს? 600. აი, მისი და კაცი. ბიჭო, ყველას ხარ, რა ხალხი იყო და აი ეს საიდან მოვიდა? ამ ხალხი. ეჟომზე შერჩა. ძალიან ადრე ვიყავი თუ ახლა? ძალიან ადრე. რუსეთთან რამე კავშირშია? დიდი. მოდი სპეციალურად ვიტყვი არასწორს, რომ მოდი ვიტყვი ბრეჟნევს. მოდი ვიტყვი ბრეჟნევს და მოდი შენც შანსი გაყევი, შენც გაყევი, იგივე რასაც ეკითხავს გაყევი. ცოცხალი ვარ. არა. ორივე ერთ თემაში ხარ, ორივეს დაზრეული გაქვს. ლენინი ვარ. მოიცა. პასუხი არ მიიღება შენ. მოდი მე მგონი მე ვარ ლენინი, ხო? აი, სტალინი ვარ, ვიცი. ოკეი, სტალინი. არ ხარ რასტრილიას ბლად. ახ ჩემ. რა დავლიოთო რაო, კიო? ეს და ეს მოგეხვედრები და. ვაუ. ეს რამე ახალი ტექნოლოგიაა, რო არაფერს არ შვება? არა. კაი. უკიდია. მოდი! მოდი რო დავამტკიცოთ რო უკიდია. უკიდია. ვახო, ნახე, აბა ვახო თუ იწვის. ავახო არ იწვის. ვახო არ იწვის ეს აქეთ წვავდა. ვახო არ იწვის. აი ესე. ფუ! ვა, ჩემი დავაი გულა. დავა ეგრე. აი რომ გავიყნოსო ეს. ხო, აბა რა. გაწიე. არ მეწევიო და. აიმე. აი, დალი. დალი გულა. ჯერ ისმა დალიო. აცადე. აი გაანებე ბიჭო მართლა. შენ მოყლეობას სვავს, აცადე. ო რა ძაღესუნი აქვს აქედან მოკვდები, უოჭველი მოკვდები. უოჭველი მოკვდები. არ გააცა. აუ უოჭველი გაასხავ. ლოთია ბიჭო, ლოთი. ერთ ხუთ წუთი არ გავთიშ. გურა, მოდი. აი, ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, მანამ სანამ დასრულდება, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ. თუ ეს ვიდეო ავა 15000 ლაიქზე, მეორე ნაწილს ჩავწერთ ამ ვიდეოსას. გამოიწერეთ არხი თუ ესეც გესიამოვნებათ ზემოდან, ზეიდან დაამატეთ ეგეც, ჩვენ გვესიამოვნებთ მაგიტო და всё, ეგ არის. მომავალ შეხვედრამდე.